86 derbit iklı. Turistler bir şeyim olsun ama kalakşı. Hüynis dağımın obasından da kavuşturdu. Hüynis manevş için modi odun dağımın obasından hüynis. Ama sabtu harut pandemiyle de gavum dinar naklibiya ama statistikat saçönevs. Ეს სოფლიოში ხდება თავის თავდასა და რამოდენმე ტურისტის მანანს დაიკეტა დაახლოებით ამ ტურისტული სეზონის გამო. Шашанцев, იმის წინ უაღრესი ტურისტი იყო. იმდენ ტურისტი იყო, რომ ქუჩაში გარცხელა ვერ აუცილებ ისეთი ტურისტი. იმდენ ტურისტი იყო, მაგრამ ეხლა არ უნდა არის. კაცი 6-7 მაგალზე ორი ტურისტი არ შემოსულა. 6-7 მაგალზე. ხო და რა თქმა უნდა ეხლა შემოსული კლუბს ხო? და თუ არ შემოვედა იძულებით რაღაცა დახუროთ ეს ბიზნესი და სხვა რაღაცას მოვიჭიროთ და სხვა რაღაცა გავაკეთოთ. ძალიან ბიზარული თემი ერთი წელი რაც კორონა გაჩნდა ჩვენთვის არაფერი ვაჭრობა არ არის 300 მოგხსოვი ამზამთან ჩვენი რა წილოვნე 300-იანი ფული იქნებოდა რომ მოსულიყვნენ ნუკმებული ვეხნებოდა ეხლა ყველას გაგვიჭირდა დღეს ერთი მანეთი არაფერი გაყიდულა თუ არა ვინ არ დადის ტურისტები საერთოდ არ არიან აღარ დადიან ტურისტები ებათ საერთოდ აბა აი ამ დროს იგეთი უნდა იყოს აი სამსი აი გზაზე მანქანა ვერ დადიოდა იმდენ ტურისტი ჩამოდიოდა და მე ახლა კიდე აი ისვიათ ტურისტი საერთოდ არ შემოდის სამწუხაროდ საქართველოში, ნუ ქართველ მომხმარებელმაც ძალიან იკლო, რაც აციუდა, თან რეგულაციებით შიდა სივრცეში ფაქტობრივად ვერავის ვერ ვიღებთ ჯერჯერობით, გარე სივრცეში უკვე აციუდა და ძალიან იკლო ხალხმა და არ ვიცით როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია. ლავ გვაქვს ჩვენ საბანკო ვალდებულებები და თუ ხალხის მასადეში და ტურიზმიდან ახალი აქტივობები არ დაიგეგმა, ძალიან გაგვიჭირდება.